ლალი მარუშტინა მორიც სკანდალში დაეხვათ კონფლიქტების მოგვარების საკითხებში მინისტრის ყოფილმა მოადრილემ ამჯერად ქსენოფობიური განცხადებები გააკეთა ქსენოფობიაში გადაზრდილი საქმიანი კონფლიქტი ნახეთ 9-ზე ახალ ამბებში. გვაკოცეთ ტრაგზე ეგვიპტელებო დავწერე, ოღონდაც ცხადია გადატანითი მნიშვნელობით, იმიტომ მე ძალიან ძვირად მიღირს ჩემი უკანა ნაწილი. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის საკუთარ ვებგვერდზე ტრაფიკინგის შესახებ 2012 წლის ანგარიშს აქვეყნებს 196 ქვეყანას შორის საქართველოს მოხდა. ანგარიშის მიხედვით საქართველო არის ქალების სექსუალური ტრაფიკინგის და კაცების და ქალების იძულებითი სამუშაოს განმახორციელებელი ქვეყანა წყაროც და ტრანზიტიც. ანგარიშის მიხედვით ქალები და გოგონები სექსუალური ტრაფიკინგის მსხვერპლნი არიან როგორც თავად ქვეყანაში, ასევე თურქეთსა და არაბეთის გაერთიანებულ საემიროებში. ასევე იყო შემთხვევები, როდესაც საქართველოში უზბეკეთიდან და შესაძლოა სხვა ქვეყნებიდანაც ჩამოყვანილი გოგონები იძულებით პროსტიტუციაში ჩააბეს, კერძოდ საუნებში, სტრიპტის კლუბებსა და სასტუმროებში. ქართველები იძულებითი მუშაობის მსხვერპლი არიან რუსეთში, თურქეთსა და სხვა ქვეყნებში. შეერთებული შტატები საქართველოს მთავრობას რეკომენდაციას აძლევს მოხდეს გაკონტროლება საზღვრებზე, გამოიძიონ და დაისაჯონ ის პირები, ვინც ტრაფიკინგს ახორციელებს.